Sağlam şüdobisa. Eterşiye gazetema çöğen, me Tamar Çikovani var. Tıxas çöğen literatura zavisa obret. Çöğenist omariya, Tatu Turaşvili. Tatu, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემისტ ომარი ხარ. სხვა შორის დღეს არის 2 აპრილი, საბავშვო წიგნის საერთაშორისო დღე და მოდი წიგნებზე დავიწყოთ, წიგნებით დავიწყოთ უბრალოდ. Ბევრი, ასე ვთქვათ, ეჭვობს თუ დარდობს, რომ ნაკლებს კითხულობენ ახალგაზრდა თაობა, ნაკლებს კითხულობს. რამდენად მართლაც ასეა? ატყობთ ამას, რომ ნაკლებს კითხულობენ ჩვენთან? Უპირველესად დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან მიხარია რომ საქართველოს ამდენი ტელეკომპანია და აღმოჩნდა რომ ასეთი გადაცემაც არსებობს სადაც წიგნებით ინტერესდებიან, იმიტომ რომ როგორც წესი ცხოვრობთ იმ ტელესიმცეში სადაც ყველაფერზე საუბარი წიგნების, ლიტერატურის და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი განათლების გარდა და ამიტომ ძალიან მიხარია შემოიც არსებობს ასეთი ისა კონძული ამ წვდიაჩი ერთი ხო და ძალიან მიხარია რა ხმა ამას აბსოლუტურად გულწრფელად ვარ, იმიტომ რომ სულ ფიქრობ რომ ისე რა პრობლემაა, გასაგებია რომ თქვათ ავალებენ, აი ხელისუფლება ნამდვილად ავალებს ხო ღიად იმ კომპანიებს, რომელსაც არა თუ აკონტროლებს მართავს თვითონ, რომ აი იყოს რაც შეიძლება მეტი გართობა, რომ არ იფიქრო ადამიანს, გასაგებია ეს მათი მოგონილი არ არის შხვება და გაცილებით ადრე მოიგონეს, მაგრამ აი ისინი ვინც ასრულებენ ამ დავალებებს, აი მათ რატო არ უჩნდებათ სურვილი ან იდეა, რომ რაღაცა გართობასთან ერთად იყოს მნიშვნელოვანიც რა, ხო გესმის, რომ ამის შეთავსება სავსებით რეალურია რა. გესმის, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო ლიტერატურა ერთგვარი გართობაც არის, ანუ მე ვამბობ კარგი გაგებით რა, ხა უკეთეს საქმე რომ მე ვერ წარმომიდგენი ადამიანისთვის რომ მოიგონოს კაცობრიობა ვიდრე წიგნის კითხვა. მე აი დაკვირული ყველაფერს გარშემილია, გავძლო წიგნის კითხვის გარშემო ეს უნდა. მაგასაც აი რატო ვერ ახერხებენ ამ სინთეზს? ანუ ალბათ არ აქვთ ინტერესი, თუ არ უც, ну შეიძლება ბევრი მიზეზი იყოს რა და რაც შეიძლება სხვაშორის ამ შეკითხვას პიკდაპი კავშირში აი იმასთან რასაც ვამბობ რომ ანუ მაინც დღის წესრიგს თუ რაღაცას ტელევიზია ქმნის არა? Ну, რასაკვირველია ქმნის და მაგას ვიზახი, ანუ ტელევიზია ყველაზე მასიური ზემოქმედების საშუალება და სამწუხაროდ ჩვენ ამას ვერ ვიყენებთ, კარგ სამსახურში ვერ ვაყენებთ. ანუ არ არის აი ტელევიზიით ყველაზე მეტად უნდა ხდებოდეს ამის აგიტაცია ზუსტად რომ წიგს როგორც ადამიანის სულიერი და გონებრივი განვითარების საზდოს და წყაროს. არაფერი არ ცუს, ალტერნატივა არ გააჩნია. ხა მეც ვარ ინტერნეტის მომხმარებელი, გუნებრივია, ხო? ლეპტოპში ვწერ და ნუ ინფორმაციას უამრავს ვიღებ ინტერნეტის საშუალებით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ წიგნის ალტერნატივა არ არის ინტერნეტი და კომპიუტერი. ნამდვილად არ არის, იმას ვერ შემიცვლის რა. ინფორმაცია არ არის განათლება, ხო? კოდი ინფორმაცია. მე ხშირად კარგად მახსოვს იყო ერთი პერიოდი, როდესაც ახალგაზრდა მწერლები, პოეტები, მაშინ იყო თეატრის სარდაფში რუსთაველზე იყო ხოლმე კვირაში ერთხელ შეხვედრა მკითხველთან, ახალგაზრდები მოდიოდნენ ძალიან ბევრნი და ნუ რაღაცა იყო მსგავსი რამ, რასაც შედეგი მოყვებოდა, იმიტომ წავედოდა ერთ წიგნს მაინც იყიდი და მე ავტორის აღარ ვიტყვი გოგოების მხრიდან ამ წერლების მიმართ რაღაც განსაკუთრებულ დამოკიდებულებას. აი ეს რატო შეიცვალა? ამის გაკეთება ხო არ არის დიდ თანხებთან დაკავშირებული? არანაირ თანხებთან ეს არ იყო დაკავშირებული. სხვაშორის მაგ პერიოდში მახსოვს ერთი კალბატონი მოგზანდა ჩვენთან სახლში და ჯემპრი მომიტანა. ხო და კი გამეკვირდა, მეუთხარი რა არის ეს ჩემპრი მეთქი. ხო და ესო აი უბრალოდ მინდა გაჩუქოთო, როგორც აი გამოხა, არ ვიცი სხვანაირად მადლიერება როგორ გამომეხატა. სანამ აი თქვენ იმაზე არ დაიწყო საღამოებს ეს სიარული, ჩემოშმა წიგნი საერთოდ არ ქონდა წაკითხული და იმდენად შეუყვარდა ეს პროცესი, იმდენად დაინტერესდა ლიტერატურით, თუ აი სხვა ვერაფერ ვერ მოიფიქრებდა, იტალიაში ვიყავდი და ჩემპრი ჩამოგიდა. ხო არა, სხვაშორის თამარ ისეთ თქვა მინდა, იცი რომ ერთის ხომ ცოტა გადაჭარბებულია, რომ აი არავინ არ კითხულობს. ამას მე კატეგორიად არ ვეთანხმები, იმიტომ რომ რასაკვირველია იმ სოციალური ფონის გამო, იმ ვითარების გამო, რომ ჩვენ ყველა აღმოჩნდით, შეიცვალა და შემცირდა მყიდველების რაოდენობა. თორემ კითხულების რაოდენობა არ შემცირებულა ისე კატასტროფულად, რომ როგორც მყიდველების, ხო გესმით? ნუ გასაგებია, ხა უჭირს აქ ძალიან ძვირ მდგომარეობა ამ თვალსაზრისით და თორე აი დაკურებულია რას, რომ ცოტან კი ყიდულობ, მაგრამ გაცილებით მეტი კითხულობს. ერთი და იგივე წიგნს, აი შე როგორც მითხარი ფრაზა რომ შენი წიგნი ყველამ წავიკითხა, ანუ საშო ერთ წიგნს კითხულობს 4-5 ადამიანი. მე ვამბობ ოჯახის წერებდი. მე ეს წიგნი გადადის, ესა ეს მე ჩემი გამოსვლები შემდეგ. არა, მე ნამდვილად ვიცი რაღაცა წიგნი რო არის, მე ჩაწერილები არიან, ვინ კითხულობს შემდეგი. ხო, ანუ ამიტომ ასეთ სასახად თქვა რომ ჩვენ ხელი ავიღეთ კითხვაზე, არაფერს არ შემიძლია. ხა მე მითუმეტეს არ შემიძლია ამის თქვა, იმიტომ რომ ჩემო წიგნებმა, ჩემ წიგნებს არ აქვს ამხრივ მითუმეტეს სასაყვედრო, არც კითხველის რაოდენობის მხრივ, არც სხვადასხვა გაყიდვების მხრივ, ზარაც ძალიან მახარებს, იმიტომ რომ მე ზუსტად ეგეთი წიგნების ავტორი მინდოდა ყოველთვის ყოფილიყავ, რომ კი არ ელაპარაკათ, რომ რა მაგარი წიგნებს წერსო, არამედ წაეკითხათ. აი ეს ასეთი სურვილი ყოველთვის გქონდა. მე მირჩევნია, რომ არ მაქონ
არ შემაკუნ, მაგრამ იკითხონ. ანუ მე მე ყოველთვის მერჩინა, რომ ეგეთი წერალი კომპლექსური, ჩამეთრე ამ პროცესში უამრავი კითხარდა. ეს დაამიხარა, რომ შევძელი. ყოველ შემთხვევაში ნაწილი ნამდვილად ჩავითრე, უამრავი ადამიანი კითხულობს და ყიდულობს კიდეც და ნუ მეორე სხვა შეიძლება იმაზე ლაპარაკით, თუ იმას გულისხმობთ, რომ სასურველი უკეთესი შედეგები მქონდეს, რა საკვირველია სასურველია, ზოგადად მეც ძალიან ხშირად ყოველფეხის ნაბიჯზე შეიძლება ითქვას, გძნობ რომ ჩვენი განათლება არ არის საკმარისი, ჩვენ არასაკმარისი განათლება გვაქვს მიღებული თავის დროზე და რის გამოც როცა ჩვენ გავხდით დამოუკიდებლები და ანუ ჩვენი სამართავი გახდა ჩვენი ქვეყანა, ჩვენ აღმოჩნდა რომ არ გაგვაჩნია ანც უნარჩვევები, არც განათლება, არც პროფესიონალიზმი და ძალიან გაგვიჭირდა ყველაზე სწორი ნაბიჯების გადადგმა და ის ყველა პრობლემა, რომელიც ამჟამად არის საქართველოში, ჩემი ზღმარწმით არის პირდაპირ კავშირში არასაკმარის განათლებასთან. და საერთოდ დათო ხო არ გაჩვენება, რომ თუნდაც თავის დროზე მე მგონი ბიბლიოთეკებში წიგნების რაოდენობით საქართველო რაღაცა სოფლიო მასშტაბით პირველ ადგილზეა და ოჯახებშიც. ხომ არ იყო ეს თავის დროზე მაგალითად, რომ აი წიგნებს ყიდულობდნენ, იმიტომ რომ თაროები შეევსო და რაღაცა ის იყო. გამოდიოდა სერიები. კი, რა ეს რა თქმა უნდა. კითხვალი შეიძლება მაშინაც არ იყო ისეთი, როგორც გვეგონა, რომ აი ყველა კითხულობს, რა არ ვეცე. ო, სხვაშიშ აი ეს თაროების ამბავი, მაგრამ მერეც მინახავს, ეხლა ჩვენს ახალგაზრდობაში გემახსოვრება რა ასეთი ტრადიცია იყო თბილისში. ახლა მე მგონი აღარ არსებობს ეს, რომ აი სადმე რომ დაკვატიჟებდნენ დაბადების დღეს, აი რაუბანშიც არ უნდა ყოფილიყავი, შეგეძლო წაგეყვანა მეგობრები, თანაკლასელები, ა პრობლემა არისო. ამ პროცესს ერქვა ჩანგალზე ასვლა, ასეთი ტერმინი არსებობდა სპეციფიური. და აი ამის გამო, ესე იგი ძალიან ბევრი რისკი მომიდა, აი სკოლის პერიოდში, ესე იგი მოწაფების პერიოდში და სტუდენტობის პერიოდში უამრავი ოჯახი მაქვს მოვლილი, იმიტომ რომ ჩანგალზე დადიოდი. აა, ასე დავდიოდით ხოლმე და ძალიან ბევრი ოჯახში და სულ აკვირდებოდი ეს მახსოვს ეს თამაშლებო, რომ ყველგან ტუალეტებში თბილისურ ოჯახებში ჰქონდათ ძალიან ბევრი წიგნები. ხო და მე მიხაროდა ხოლმე, რომ ესე იგი ისეთი დაწაფებული ვიყავით განათლების მიღებას და კითხვას და ლიტერატურას, რომ ტუალეტებშიც კი ვერ ძნავდა ქართული ხალხი წიგნის გარეშე და მე რო გავიზარდე და ნემელ აი დამოუკიდებლები გავხდი, ანუ დაიწყეთ დაგვჭირდა ჩვენი განათლების გამოყენება სახელმწიფო შესაქმნელად. მე იმის აღმოჩენას დავიწყე, რომ გონი მარტო ზოგიერთები საერთოდ მარტო ტუალეტებში კითხობდნენ და სხვაგან არსად და ის ტუალეტში მიღებული განათლება არ არის საკმარისი. აღმოჩნდა რომ არის საკმარისი, რომ კარგი სახელმწიფო შექმნა და ისეთი საზოგადოება ჩამოყალიბო, რომელიც აი ზუსტად იმ ნაბიჯებს გადადგა, რაც გვჭირდებოდა ახალი დამოუკიდებელი ძლიერი დემოკრატიული თანამედროვე სახელმწიფო შესაქმნელად. აღმოჩნდა რომ არ არის საკმარისი და ეს თარიღი, რასაც შენ ამბობ, მეც მახსოვს რა და მე ხაც მინახავს და სულ აკვირდები ხომ ხელუხლებელ წიგნებს. ეს რომელსაც ხოლოდ გადაუსვამ ხო რა. აი არის. პოერს და ნუ ეს ნამდვილად კი, მაგრამ გეთანხმები რა, რომ ეხა აი ამ მონაცემებით რასაკვირველია, ხა არის ქვეყნები მინახავს წიგნისად, მისეთი დამოკიდებულება, აი საოცრება. მე ეხა ყველაზე კარგად ვიცი ესპანეთის მაგალითი. მაგალითად ესპანეთში აი ჩვენ ახო აგძალეს წიგნების ისა გარეთ გაყი. ყველაფერს გაყიდო შეიძლება წიგნების გარდა და თითქმის და ესპანეთში მაგალითად როგორ არის, რომ ხო ყოველფეხის ნაბიჯზე წიგნი იყიდება ქუჩაში და არამხოლოდ დღისით, აი ყოველ დღე რომ თავდება წიგნის ფესტივალი, რომ რამდენიმე დღიანი, ხო თქვა, ზოგი არის რამდენიმე კვირაგზელი. მე ახალი იწყება, ეს არის უსასრულო პროცესი. სულ გითრევენ და გითან. ძალიან დიდი დახმარება აქვს სახელმწიფოს მხრიდან. ამ თავარი პოლიტიკაა. რომ სახელმწიფოებაში სახელმწიფო ხდება, რომ თავარია, რომ განათლებული ხალხი ყავდეს და არის ღამეებიც, ქვია ასე წიგნის ღამეები. თამარ, ეს არის საოცარი სანახაობა, აი უკვე გაზაფხულიდან სულ წიგნის ღამეები, იმიტომ რომ უკვე თბება და მთელი ღამე ისა ესპანელები ქუჩაში არიან, მოგიხსენება, შუა დღესაც ძინავს და მიდიხარ და ეს ღამე, აი საოცრება, მთელი ღამე არის ქუჩა ასე წიგნებით. ნებისმიერ და ღამე მე იაფდება ხო ის აი დღის, ანუ დაელოდები ღამეს, ღამე შეიძლება გადასარევი ის არის. 1902 წელს ასეთი რამე მოხდა, არ ვიცი ხა ეს იცი თუ არა. 1902 წელს იმპერატორის ბრძანებით რუსეთის, ნუ მაშინ რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში ვიყავით, მოგეხსენებით. აგზავნეს საქართველოში წიგნების გაყიდვა რა. ესეთ უცნაური ამბავი მოხდა რა. და როგორც წერია ამ მოტივაციაში, იმის გამო აქედან, ნუ რაც აკვირდა, აქედან ჩამშობი ვინ იქნებოდა, აქედან ჩაუხშოს, რომ ეს ხალხი წიგნის კითხვას იწყებსო. იმიტომ რომ 1902 წელი უკვე გაშლილია ფრონტი, წერაკითხვის გამოძიება. ეს ხალხი ისე საში ჩვენთვის ძალიან ბევრი საშიშროების მომტანი იქნება. ეს ხალხი თუ განათლებას მიიღებს და განვითარდება, ჩვენი საქმე ცუდად წავა, ნუ გულისხმობს ხელისუფლებას, რა მეფის რუსეთი. ხო და ეხა მე რასაკვირველია, მაგას არ გულისხმობ, რომ აქ განზრახდება წიგნის წერა, ანას ვერ ვიტყვი, ხა ბუნებრივია, ასე ხელაღებით ამას ვერავჟურ დავაბრალებ. მაგრამ ხელშეწყობასაც ვერ ვხედავ ისეც, რომელიც მინდა რომ ჩემს ქვეყანაში იყოს წიგნის მიმართ. აი როგორც მაგალითად ესპანეთში, ეს არის მთელი სახელმწიფო სტრუქტურები მობილიზებული, რომ ადამიანმა თან წიგნმა მაქსიმალურად სწრაფად ადვილად იაფად და ისა რა ქვია, დაუყოვნებლივ მიაღწიოს და ჩვენთან პირიქით გართულ და მაგალითად თქვენს რომ აი კარგი
Ano, tu máte kargis gaketě bohužel, am sudí tu kvůli tajem estetickým charis mohuari bohužel. Píře, když gaketě bývá, sadat velké, sadat signíky, nebo i gaketě bývá, tam jistě dáchle by, jinkure by dáša šenek, nímto. Tkuarči, tkuari, čemu tu jsi ganskoj, demok, kdo to argis mangal, tu seni spíra, salvat gina, chci kázání. Vůbec jste by čátek si kdybyli magram. I scénáři, kalaký centry, to čemu tkuari, jestli jasně celý úkol dáu kargis, tkuari tam, čemu kontakt, jara vaks. Orium charis gadis, tu jsi orium charis gadis. Gza, Romanovac, čo je mohutský tam, tam rekonstrukce, čo je mohutný, ormuzdat, ten samotný, čo je kvarta, no chtěl to být daukar, to je, i když do roce, i když kvary, rogot schodí z kalaké, dinare by spíš na šende bylo, a se vykup kvary, čo je to, tavary, arterie, jako, ach, tak argulu, kam to marilo, i kada mě nebí, bez smyslu, celý tvůr čil debat, i když armidy, ano. Ano, my jsem zle gitkaru, my jsme rám vidět, my vykávají šabat. My jsme vykávají. Arts, kam kytule by jari, arari, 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 Vince se zídí a mluví píktaru. Přišli si kuchařši, a exanz, exanz. Tuk argigan zde chová. Konda, píli kdy gamu? Chodíš mi snášno? Ano. Je to aram. Aram je to dágu mart. Tady mě ukznou pamas. Nechám. Mě armi, já se aramu pchomeru. Marto i kariam. Brýko vidět, čem zgrlit arariam. Když mi, ano, a magali ty čemili, mohu ani. Sume čkuje mě, rád to mám od mara. Rauk, ne, a dělám to na těli magali ty. Magali ty, čau, čau, z prospekt. Já berzeni šunis kuchis časa chovuju. A chovuj si sadgil. Zvolíš tu tkana kilo. I a až jenes chybí, jes chybí, by pikro, by sad nachez. To mě tehiran šiu nachez, tehiran šiu kalc. Igně mi zpěstnul. I kari jes zůsta na sadgil. Ta Evropa, šes ari autobane by schybí. Ano, sadat gamorit skul, ale ten antevara se. A už se o tom gada chudě, chcou na to, mohte by me orem chal. Šua kuchař, čau, čau, zrau, dám chyt. Im chyt, zechov, verce se kovaný Adamiani Adis. A rapper se vám, Adamiani, jsem vám zgadat, kdyby byš z Gudua, Antkot, Ramodzno, jsem ho gamurit z chule. Zemu na gada se stoli, mošales. Ano, tam je argi ganzra chodit tu a ketem den. Ty kdy gamu uvidat, ano, im Adamiani, jsem vám zvedat, jen se bod. Ubíc geberu, co jsi dárkon, kýr miačujon, co jsi rix. Ano, mě dárkuje minun, dej gada irbinon, sáši šrojba šetuna, navaris, dá se šem. Chodíš mi se Sumi kus kazu es khalki ekhla meriyeshi arvitses vin miigo es gaqo es khalki uqtsqoechi namqopia londonshi qovel 11 chaba rato ari zemodan gadasastveli imitoro katsi ro zivs mercedesis jipshi iman una itsodes im kveitsa aks upiratesova sinamdvilesi da misi mers chabnelebuli mercedesis imidan rakio avtomatia ru archas im khalkis problemebi specialot aketeben amas londonshi ro shegzdeba iqo solidarobis tanastorobis gesmis ak teli psikhologia des ak uamravi faktori des da chven pirikit magito gamogdis ro ar fikrobt amaze da kazu tu ar vifikret kark sakhebdes verasodes verse კიდე შემილი ამის მაგალითის მოყונה არა ვარ გონიერი ხალხი რომ პირიქით გამოგდეს ყველა მაგალითად მაგალითად მასიურად ეხა აი ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტელეკომპანიებში დაიწყეს ფილმების გაშვება სუბტიტრებით ქართულ ენოვანი სუბტიტრებით მე გასაკვირი ამას მხოლოდ მივესალმე იდეაში რომ ძალიან მიყვარს ადრე რო იყო ეს რუსული დუბლიაჟი აი ვერ ვიტან რა ისე არ მომწონდა ხოლმე მაგრამ ქართული ხალხის ძირითადი ნაწილი ტელევიზორთან კონტაქტობს წამოწოლილ მდგომარეობაში თამარდა. ეს მანძილი საკმინდენად გძლიერია. ვერ ახერხებს იმას ვერ ეკითხებს. ანუ მას არც ინგლისური ესმის, ამის მიზანი თუ ის იყო რომ ყური მიგოჩვია, ის ვერ უყურებს ამ ფილმს, ვერ ეკითხებს და იზოლებულია გადართოს. და სად უნდა გადართოს? რა საკმეა მოძებნოს რუსულენოვანი, რომელიც ძირითად მანძილი საქართველოს ჯერჯერობით ესმის ისე რუსული. ანუ კარგი უნდა და ისაც უნდა გამოვიდეს. მაგას გეუნები, ყველა საქმეს უნდა ჭკუა. Tu kargi gazrakhva konat mes gazrakhva dan momtsos ro chven migochvia quri inglisurenovani samqarostvis originalshi etke hondoshi nakhe pirlad chven bavshobashi kho gaxsos al pacino ro tamashovda is scarface ra khvia nayarevi tu ra khvia kho gaxsos kubel emigranti vari amerikashi ro chamut da ek film kho ak manamdi nanakhi khona rusuli dublyaji და რო ვნახე ორიგინალი, აი აღმოჩნდა რომ 70% ნანახი არ მქონდა, თურმე სულ სხვა ფილმია. ესეთი არ მქონდა ხმა მოსმენილი ალპაჩინო. თურმე ისეთი ხმა აქვს, რომ და კუბელი მყავდა, იქ ჯგუფელი, ის მეუბნებოდა, აი დაუჯერებელია, რომ არა კუბელმა ასე ითამაშოს კუბელი. ხო გესმის რომ იდეაში რა ის გაკეთებას უნდა, აი ამ ქართული სუბტიტრები მე ეს მომწონს, მაგრამ პირიქით გამოუვიდათ. უამრავ ადამიანს, ძალიან ბევრ ადამიანს უბიძგება რომ ისე რუსულენოვან სივრცეს დაუბრუნდეს. ხო გესმის რა შემო? ხო და
ასე დაგვემართა იმ წიგნებთან დაკავშირებით. კაი უნდა და ცუდი გამოვიდეთ. იმიტომ რომ აუცილებელია რომ ყველა საქმეს ცოტა ტვინი დავაყოლოთ. ტვინი დავაყოლოთ. არა ვარ ჩვენ მართლა უნიჭიერეს ხალხმართ, მაგრამ ვატყობ რომ გონიერი ხალხი ისე არა ვართ ჭკვიანები. ე ჩვენი ისტორია ყოველ შემთხვევაში აი ძალიან ხშირ შემთხვევაში ამის დადასტურებ ხო გესმის რა შემო და მithumedes აწყო აი იმდენ ყოველ ფეხის ნაბიზე უხვდები ასეთ მაგალითებს. სუმიკვის რა ახლა არ ვამბობ რომ სპეციალურად ხდება, მაგრამ ცუდი კარგი უნდა და ცუდი გამოვიდეთ ხო გესმის რა შემო. Ara, ara, mșuenie, ce reclamă za galdă, reclamă șemnec de abrunde abit etersi. Ჩვენ დაბრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენ, მე თამარ ჩიქოვანი ვარ, დათო ტურაშვილია დღეს ჩემი სტუმარი. ისა წიგნებს რომ დაუბრუნდეთ, ჩემს ახალგაზრდობაში იყო მოდაში რაღაცა მწერლები, ხო, მაშინ იყო თქვათ, მარკესი ახალი შემოსული იყო. ბულგაკოვი გაჩნდა მაშინ და ყველა კითხულობდა რა. ჩემ მშობლების პერიოდში იყო ასევე აღმოჩენილი ბევრი უცხოელი მწერალი. ეხლა რაღაც პერიოდულად ორი არის ხოლმე რომ რომელიღაცა მწერალს ყველა კითხულობს ყოველ შემთხვევაში, ნუ ამბობ, ყველიო, პამუკი. აი ეს მოდა მწერლებსე. ეს მარ ტენდენცია ეს სხვაგანაც ხდება თუ ჩვენ რაღაც ამხრივაც ცოტა სნობისტური რაღაცა გვახასიათებს. აი მე ამ შემთხვევაში შემიძლია ყველაზე კარგად მაინც მე ესპანეთის მაგალითი ვიცი და ამიტომ შემიძლია ესპანეთზე. რასაკვირველია ყველგან ხდება ეს, იმიტომ რომ ყველგან არსებობენ ასეთი ავტორები და ასეთი წიგნები, რომლებიცაც მასიურად კითხულობენ და უამრავ მკითხველი ყავს თან სოფლოში, სხვათაშორის აი ხსენებული ყველიო ასეთი ავტორია, მას ყველგან კითხულობენ, თუმცა ყველგან იმასაც ამჩნევენ, რომ ეს არ არის მაინც და მაინც ისეთი დიდი დონის მწერალი, როგორც არის თქვა ასევე ხსენებული მარკესი. მარკესი მოდა არ გასულა და არც გავა. განსხვავებით თქვა სხვა რომელიმე ავტორის, არ მინდა ხა ბულგაკოვი თქმა დავაპირე და გადავიფიქრე, იმიტომ ბულგაკოვის მოდა შეიძლება გავიდეს, მიუხედავად იმისა, რომ ბულგაკოვი მაგარი მწერალი იყო. მაგრამ გავიდა კიდეც თბილისში, რომ მეც მახსოვს ეს ბავშვობაში, რომ აი ბულგაკოვს ყველა კითხულობდა, როგორც თქვა ჯოისი იყო მონდაში მახსოვს და ისე გადადეს წონებული ჯოისი, აღარავის ახსოვს, მაგრამ ნუ ძალიან დიდი მწერალი ჯეიმს ჯოისი და მარკესის შემთხვევაში აი გამონაკლის შემთხვევა, მარკესი არის აი საოცარი შემთხვევა, აი ეს არის გენიალური შემთხვევა, როცა მის ლიტერატურა არის ერთნაირად ყოველს აი ხო გესმის, ჩემი იდეალია რატო ასეთი ტიპის წიგნებზე მიგიჯდები. ბორხესი როგორც ამბობდა, რომ აი კარგი წიგნი ის არის, რომელიც დასაკითხად არის საინტერესო. თუ წვალობდა, ვერ კითხულობდა გიჭირს, ის ტყული არ დაიჯერო, რომ ის კარგი წიგნიო. ხო გესმის, როგორც ამ უნდა წაიკითხო კრიტიკოსები, აკებდნენ და გენიუსები რას მიხდიდნენ იმ წიგნში. შენ თუ წვალობდა, ვერ კითხობ, ეს არ არის კარგი წიგნი, ის არის ცუდი წიგნი. ეს არის ბორხესის ძალიან კარგი განმარტება, ჩემს აზრიდან. ძალიან მეყვარს ხო გესმის ბორხეთ, მაგრამ მარკესი აი ზუსტად ეს გენიალური შემთხვევაა, რომ აი არ ვიცი რა შევადა რომ მარტივი გასაგები. აი როგორც კავკასიური ცარცის წრე მაგალითად, რობერტ სტურვას შედევრი, რომელიც ნებისმიერი ტიპის მაყურებლის ნებისმიერ ტიპისთვის არის გასაგები, მარტივი და იმდროულად გენიალური. აი ესეთი არის ასეთი მწერალი მარკესი. ამიტომ მარკესის მოდა არის და არ გადავა. სხვადასხვა არ გადასულა და მინდა უთხრა მადლობა იმ ადამიანებს, რომლებიც თარგმნიან მარტო ელზახლედიან სანადა თიაგო ასალეს, სხვებიც თარგმნიან რა და ძალიან კარგია რომ ამ მარკესის თარგმნა არ თავდება და მიხარია რომ უკვე ლეგალურადაც თარგმნიდა ლეგალურად, იმიტომ რომ ადრე არც ნებართვას თხოვდნენ და ხო იცი, თვითონ რახან შორს არის არ უნდა იმას რა ქვია ნებართვა და ეხლა უკვე ჩვენმა გამოცნობებმა რასაკვირველად ნებართვის დაიწყეს თარგმნა, ზამთარი მიხარია რომ იმ სამყაროს ნაწილი ხვდებით, სადაც არ არღვევენ ადამიანები, აქ მაინც საავტორო უფლებებს. საავტორო უფლებებს და კანონებს, ხო, ხო იცი ჩვენთან როგორ არის, რომ შენ თუ საზიანო თუა, არ მოგწონს კანონს რა არღვევენ და სხვის თუ სხვასთვის ჯანდაბა შეგიძლია და ასეთი უცნაური ცნობიერება ჩამოგვიყალიბდა და ნუ ეს ამას თავისი ობიექტური ახსნა აქვს ფათაშოს და ამიტომ მარკესი რა თქმა უნდა, დასავლეთში ეს ხდება თამარ, კი აბსოლუტურად გეთანხმები, არის როცა მაგალითად მე მახსოვს აი აბსოლუტურად ყველანაირ ტრანსპორტში, ყველა სახეობაში ადამიანები კითხულობდნენ დენ ბრაუნს მაგალითად, ან კითხულობდნენ როულინგს მაგალითად. ესეთი რამებიც მახსოვს, მაგრამ ეს არის სულ წარმავალი ყველაფერი და ნამდვილი ლიტერატურა ისა, რომელიცაც მოდასთან კავშირი არ აქვს, რომელიცაც ადამიანები ვერ შორდება და მარადმოთ უბრუნდება რა. ეგ არის ყველაზე კარგი ლიტ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და დათო აი როგორ შეაფასებ იმ ახალ ინიციატივებს, როდესაც ქართულმა ჟურნალებმა დაიწყეს წიგნების გამოცემა და ჟურნალთან ერთად იყიდება. ანუ ეს გარკვეულწილად ხელს შეუწყობს წიგნის პოპულარიზაციას, მკითხველის მიბრუნებას, იმიტომ რომ ხა გზას რო ყიდულობ და იქ რო რაღაცა წიგნია კიდე და შეიძლება სამლარად იყიდო, რაც ძალიან იაფია ხო ჩვენს პირობებში. ეს ხელს შეუწყობს მკითხველის მობრუნებას, მოდი ასე. ეს იდეა ეკუთვნის მარიკა დარჩიას, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა ამის გამო.
ეს სლოგანიც დაიკითხე წიგნები და უკეთესად იქნება, არის გადასანა, აი მარტივი და გენიალური. მართლა უკეთესად იქნება. მე მარტო წიგნის კითხვის როგორ კარგად და ერთერთი ამ დროს ვივიწყებ, აი რა ჯოჯოხეთში ვცხოვრობ, თორე დანარჩენი სუბდის კომფორტია, ეს წუთის სოფელი და ხო, ამიტომ ეს მართლა ზუსტი სლოგანია და თვითონ რაც შეიძლება ამ იმას, რასაკვირველი აქვს პლუსები და მინუსები. Ну მინუსები აქვს ბუნებრივია ამ პროცესს, რაც მან წამოიწეს. მაგრამ იმდენი პლუსი აქვს, რომ რასაკვირველია წონის ამ მინუსებს, თორე ახლა ნუ ვერ ვიტყვი ცალსახად, რომ არა აქვს ის, რა ქვია, უარყოფითი, აქვს უარყოფითი მხარეს, მაგრამ ნუ დადებით უფრო მეტი აქვს, თამარ, ეს ფაქტია. უმრავ ადამიანს შეიძლება ძალიან იაფათ. ხო, შეიძლება ხო აგროვებენ მე ამ ეხლა ამ დაგროვებაზე ცოტა საეჭუა. ამ გამოს ანუ ისე ვეჭვდა რა ხო იმ ჩაწიკწიკების გამო, მაგრამ თავისთავად აი უფროსი თაობის ადამიანებმა ეს მასიურად შეიძინეს ეს შვილებისთვის, ეს ძალიან მომწონს რა, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში შვილი აი პატარა ოჯახში ხოლოდ იმ შემთხვევაში, ნუ უფრო მეტი შანსია, რომ იმ შემთხვევაში იყოს კარგი მკითხველი, წიგნის მოყვარული და განათლებას დაწაფებული, თუ ატყობს რომ ისი მშობლები ასე იქცენ. კითხულობენ რა. უფროსები კითხულობენ. რა ქვია, რასაკვირველია. შვილიც რასაკვირველია კითხული. რამდენიმე ნაცნობა შემომჩილა, რომ შენიო შვილიო კითხულობს და ჩემი არ კითხულობს და ხა ფუთხარი შენს ხელში ბავშვს ეკმიანა ხას და არის ეს, ანუ შობლის საქციელს იმეურებენ ხოლმე და დათო აი სხვათა შორის ძალიან საინტერესოა. თამა დიდი ბუდიში მამა პაპტე გაგაწყვეტენ, აი უბრალოდ სათქმელი მომიტანა, ხო, რო არ დამავიწყოს. რომ ერთ-ერთი ტელე ისა კომპანიის სიუჟეტი ნახე, სადაც ადამიანებს ეკითხებოდნენ პეტრე მელიქიშვილი შესახებ, თუ იცოდნენ რამე და ნუ ძირთან მას რასაკუნა არაფერი არ იცოდა უნივერსიტეტის პირველი რექტორის შესახებ, არაფერი არ იცოდა იმ უნივერსიტეტის სტუდენტებს კი, სადაც ეს ხდებოდა და და სამაგრად იცოდნენ რაღაც ვიღაც დებილებს უსახელებს, ისინი რასაკვირველი იცოდნენ. და ამ ტელეკომპანიამ ისე ის გააკეთა დასკვნა, გაკვირვებული, რომ რატო არიციან პეტრე მელიქიშვილი და ვიღაც მაგლაჟუნები კარ და თვითონ ნერგავენ სხვათა შორის ამას. ყოველდღე აწვდიან ინფორმაციებს, აბას აწავიდა ეს დებილი, საიდან ჩამოვიდა მეორე იდიოტი, რითი არის დაკავებული, ხო გეს მნიშვნელო. რაიყიდა, ვისე ჩუბა. ხო და ამას ვიზახ, ამას ვიზახ. ანუ ეს ძალიან დიდი და მასიური ზემოქმედების საშუალება ტელევიზია. და ამას თუ არ გამოვიყენებ, თქვა წიგნის, ლიტერატურის, განათლების პოპულარიზაციას, ბუნებრივი შედეგი გვექნება, რომ არავის არ ეცოდინება პეტრე მელიქიშვილი. რასაკვირველია. სხვათა შორის იგივე ქვეყანას და ქვეყანაზე კი არა, უფრო სწორად ტელევიზიების რაღაც სტრატეგიაზეც არის დამოკიდებული, იმიტომ რომ იგივე დიდ ბრიტანეთში დიკენსის ყველა რომანია თითქმის ფილმად გადაღებული, რამაც მერე ტელემაყურებელი წიგნთან მიაბრუნა. ნუ ასეთი რაღაც ტელევიზიას ესეც შეუძლია სხვათა შორის როგორც. კი, რასაკვირველია. დათო, ახალგაზრდა მკითხველი, ეს მაინც ინტერნეტ მკითხველია, ანუ ზის და ინტერნეტში კითხულობს თუ აი წიგნთან ურთიერთობა მაინც რაღაცა სხვაღებელი აქვს. არა, რასაკვირველია. შენ ლექციებს კითხულობ ახლა კიდე? არა, აღარ კითხულობ. აი როგორ ატყობდი თქვა? მე მიშვებს თამარ სტუდენტთან, მინ გამაკარებს, აბა დაფიქრე. რომელი უნივერსიტეტი დათანხმდება, რომ კონტაქტი მქონდეს სტუდენტებთან? აბა წარმოიდგინე. რასაკვირველია არა. წიგნი მაინც თუ ინტერნეტი? ინტერნეტი და ხო, ეხლა რა შეიძლება ამ პრობლემას? აი ეგ თამარ, მე გონია რომ ცოტა არასწორად არის დასმული თვითონ საკითხი რა. ეგ რო აი პური თუ წყალი? პურიც ისეთივე მნიშვნელოვანი ადამიანის როგორც წყალი. ვერც პურიც ისევე ჭირდება ადამიანს ისე ორგანიზმს როგორც წყალი. აი ინტერნეტის ისევე ჭირდება ადამიანს როგორც წიგნი. მე ხო გეუბნები, მე ასე არ განვიხილავ. იმის ჩა ალტერნატივა არ არის ინტერნეტი და ისა ელექტრონული სივრცე. იმას ვერ ჩაანაცვლებს გამორიცხული. პირიქით, აი მე მაგალითად სულ გვეკითხებია რომ აი ხა თუ გამოვა ელექტრონული წიგნების ეპოქა თუ დაგდა, ვიღაიყიდეს. ელექტრო პირიქით ეს ჩვენთვის ხომ შეხელშეწყობა იქნება, იმიტომ რომ მე მაგალითად ჩემი წიგნის, რომელიმე წიგნის ინტერნეტით ისა რა ქვია, გაყიდვისან გავცელების უფლებას რასაკვირველი არცად გამოცემას არ მივცემ. მივცემ ხოლმე იმის უფლებას. შეიძლება კომპიუტერში კითხვა სულ სხვა პროცესია, მე ვერ ვკითხულობ. ეკრანზე ძალიან მიჭირს. ყველა ვარიანტში როცა რაღაც წასაკითხი მაქვს, ამობეჭდავ და ისევ ვკითხულობ. ყველა ვარიანტში, გესმის? და არიან ახლა ვიღაცები, რომლებიც კითხულობენ, მაგრამ ეს ძალიან ძნელია. წიგნის მითუმეტეს იქ წაკითხვა, ეს ურთულესი რამეა რა, იმიტომ რომ ხა წამოწოლილი, რა ვიცი, ხა ასე თუ განვითარებული გაზობრი. და რას ვიძახი ისა თამარო, მე მაგალითად გამომცემს მივცემ უფლებას, რომ პირიქით ჩემი ტექსტები მხოლოდ აი თქვა ანოტაციები, ანუ რაღაც ნაწილი, ანუ შესავალი დაბეშტონ მაგალითად. რომ ადამიანს მოუდეს აუცილებლად. პირიქით ჩემთვის მეკავშირი ამ შემთხვევაში, ანუ სულ არ მეშინია რომ გეუბნებიან რომ მეც მომისმენია, ესე რომ თქვენ არ გეშინიათ რომ პირიქით სულ არ მეშინია, ძალიანაც მიხარია. ვიქ დუამ რამხელა სივცია წარმოიდგინე, შეიძლება პატარა ტექსტი დადო, რომელსაც 15 წუთში რამდენიმე 1000 ადამიანი კითხულობს, ხო გესმით ასე. ხო და ის აუცილებლად მივა იმამდე. ყველა ვარიანტი ის ხო კითხვის პროცესია. თუნდაც ეკრანზე კითხულობ. ის ხო კითხვაში ითრევს. ხო გესმის ასე? აბსოლუტურად. ყველა ვარიანტი გიბიზგებს, შენ რო წიგთან მიხვიდე და ამ მათ ხო გონიერებაზე. ჩვენ თუ გონიერი ხალხი გავხდებით, ამას პირიქით ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყენებთ. ამიტომ მათ ასეში არაფერი არ არის.
Ხო, არა, მეც არ მგონი რომ საში არაფერი არ, არა, ჯერ ერთი შეიძლება ნაწილი იყოს, რომელიც ინტერნეტით ითხოვოს, მეორე ნაწილი, რომელიც წიგნი უნდა რომ ხელში დაიკავოს და ეს უნდა. კი, რასაკვირველია, ეს გონიერებაზეა, თამარ, თუ გონიერები ვიქნებ, შეიძლება წიგნი. თუ გიწაკითხო? თუ გიწაკითხო, მაშინ წიგნი შეიძლება იყოს ძალიან საშიში, რა შეიძლება. კაი, სკელტანია წიგნი, ჩაარტყა ადამიანს და მოკლა, ამიტომ წიგს ხოვერ აგზავნა, წიგს ხოვერ დაუპირისპირდებით, არა? იმის გამო. და მაინც ინტერნეტი გონია და Facebook-ი და რაღაცა, რომელიც რაღაც რევოლუციის რაღაცა ჩათვალეს დასავლეთში. არის მართლა ეს რევოლუცია? მე სხვაში Facebook-ში არ ვარ, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი სამი ვერდი არსებობს, რომელიც სხვადასხვა ადამიანებმა გახსნეს. დიდი მადლობა ის მეტი რამეთქვის, იმიტომ რომ მაგრამ უბრალოდ მე უბრალოდ იცით რა არის, ჯერset დროც არა მაქვს, თამარ დავაკვირდი, რამდენიმე შევედი რომ მადლობა მეთქვა ამ ხალხისთვის, ვინც აი თქვა შეკითხვებით მომმართავს, რაღაც აინტერესებს და ასე შემდეგ. მაგრამ მირჩევი რომ ელექტრონული პოსტით ვიურთიერთო მათთან, იმიტომ რომ ელექტრონულ პოსტას ორ დღეში ერთხელ მაინც ხვნიდა. Facebook-ისთვის მე დრო არ მაქვს, ეხლა ვიცი ჩემი ოჯახის მაგალითზე, იმიტომ რომ შედიან და იკარგებიან და ამდენი დრო ნამართლა არა მაქვს, ძალიან ძნელი, სხვა სამყაროა რა, ხო გესმით. მე კიდე რა შევამჩნიე რომ აი კარგი მაგალითად განსაკუთრებით კარგი ეს Facebook-ის სივრცე არის იმ ადამიანებისთვის, რომელსაც შეიძლება არ აქვს სხვა ესეთი ინტენსიური ასპარეზი, ხო გესმით? ან საკონტაქტო, საურთიერთო, ნუ ცხოვრება შეიცვალა, ძნელია რა, ვერ ახერხებ შენ რომ ადამიანებთან ამდენი დრო მოახმარო ფიზიკურ ურთიერთობას, ხო გესმის ასე? ამიტომ იქ ცოტა გამარტივდა, ერთ საღამო შეიძლება უამრავ ასეულობით ადამიანს დაეკონტაქტო, აზრი გაცვლა და ასე შემდეგ და ხო გესმით? შენ ეს პრობლემა არ აქვს. მე პრობლემა არ მაქვს, ხო? ეს კონტაქტები. არა მაქვს პრობლემა, იმიტომ რომ ჯერში პირადად იმენს კონტაქტები, მეორეც ამ თქვა ჩემი რაღაც გამოხატვის ისა სხვა ასპარეზის მაქვს და გარდა ამისა მართლა არ მაქვს დრო რა, იმიტომ რომ რო უყურებ ადამიანს რამდენ დროს ხარჯავენ. მყავს მეგობარი, შენ სიცნობ მას, რომელიც დაიკარგა, ასე შევიდა და წავიდა და წავიდა. ხო და ეძებთ. ხო, წავიდა და წავიდა, თავის საქმეს დაანება, თავის ხო და შურს შენერად წერდა და აი აღარ წერისთვის აღარ აქვს დრო. ისეთი წამღებია. Ну, ახლა ცოტა ის არის, რა ქვია. მე როგორც ვამჩნევ, ადამიანები დამოკიდებული ხდებიან, რა, ცოტა ნარკოტიკული თვისება აქვს ამ ფასადისით, რომ გავს, რომ წაიღო და წაიღო ეს კაცი, აღარაფერი აღარ ახსოვს რა. ხო და რო უკვე კაცო, ასე თუ გავკრი იმაში რა. სელში. ჩვენ ისევ რეკლამა გველდება, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ეთერში. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ გადაცემას. ჩვენ დათო ტურაშვილია ჩემი სტუმარ, ჩვენ წერილობაზე საუბრობთ, ჩვენ შემდეგ გადაცემასთან მქონდა რაღაც სათაურთან მქონდა, მე მგონი რა ჩვენ რატო ქვია. არა, ხო, მახსოვს. არა, ფიქრობდი რა ჯობია, ხო? ხო. ჩვენ არა ჩვენ. მე რაღაც ჩავთვალე რომ ჩვენ არა, ეს არ არის ესეთი პრობლემა, მაგალითად არის ასეთი გადაცემა პირველ არხზე, ქვია ნინო ქანჯაიას მიყავს ცხოვრება მშვენიერი. ხო და ის ეხა უფრო პრობლემატურია. მე ვუთხარი რომ მოვალ მეთქი ერთხელ დამპირდა განს. თუ შეუცვლით და შემ დამპირდა რომ შეუცვლოს და მე ვუთხარი დაარქვი ცხოვრება მაინც მშვენიერია. ანუ ყველაფერს მიუხედავად შეიძლება ისეთი რაღაც იყოს, რის გამოც იფიქრო ცხოვრება მშვენიერია და ასე აპრიორით რომ ცხოვრება მშვენიერია, ასე არ არის. ვიდომდეს ჩვენს ქვეყანაში და ხო გესმით? დამპირდა რომ ხო სამწუხაროდ დამპირდა რომ შეუცვლით. არ შეუცვლით. დათო, მე მაინც მინდა შენი ახალგაზრდობა, სხვა ჩვენს მე შენი შენთან ინტერვიუ ძალიან კარგად მახსოვს. მაშინ სტუდენტური კლუბის სტუდენტი ვიყავი. კი, ფილარმონიასთან და სტუდენტი ვარ თამარ. აი მე ისედი სიყავი, ემოციური და ისე მელაპარაკე, ცოტა შემეშინდა კიდე. ეს ემოციური ძალიან კარგი არა, რას ამბობ, მე მიყვარს ემოციური ადამიანები. ის პერიოდი ხომ არ წყვება გული რამაზე, რომ დროს ტყუილად კარგავდი, რაღაცას მოახმარე დიდი ენერგია და სხვა შედეგი რო ისეთი არ არის. გააქვს ეს იმედგაცრუების გრძნობა, საკი მაინც. ხო, ტყუილა რო ვიწვალე? ხო, არა, ზოგჯერ მაქვს ხოლმე, ხო, ბუნებრივი, აი ზოგჯერ მაქვს ხოლმე, რომ კი, აი გუში გამახსენდა ეგ, ეხლა აღარ მახსოვს, აი რატო და გავიფიქრე, რომ მე მგონი აი ეს ტყუილა ვიწვალე მეთქი. აი ხოშეს რა არ მომწოს, იცი რომ აი სტუდენტი მაგალითად ხა მე არ მიყვარს საერთოდ მეზიზღება და ყველანაირი დიდაქტიკა რა. მაგრამ თავისთავად არ მომწონს რომ აი რაღაც სხვანაირი სტუდენტი რო არ არის თავისუფალი, ხო გესმის რა ვთქვი? ხა ჩვენი სტუდენტობის, აი ჩვენი მოძრაობა რითიც დაიწყო, იგივე პრობლემა აღმოჩნდა რომ ისევ დგას იმ გარეჯში, კიდე შეუყვანია ჯარი და ხოშეს მაშინაც იგი ხაც ამბობს ხელისუფლება რომ კი არაფერი არ ზიანდებაო და ზუსტად ამას იძახდა ყველა რუსი გენერალი, ვინც მაშინ იქ მოღვაწეობდა და ვინც მეტაურ თუ გონია რამე განსხვავება, ისინი ასე ამბობდნენ რომ არაფერს არ აზიანებს ესო, არაფერსო და ხა წარმოიდგინეთ ჩვენ მაშინ იქ რესტავრაციაზე მუშაობდით ხოლმე. ხო და იმ ბერთუბნის მონასტერი ქვია, ბერთუბანი, ხა მაშინ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე იყო და ხო და აი წარმოიდგინე ისე ისროდნენ ხოლმე, ზოგჯერ პირდაპირ ეწერეს ხოლმე, თამარ მეფის ფრესკას ჰქონდა მორტყმული მაიორი იყო სახელი გვარი, ვინც გაარტყა პირდაპირ დამიზნებ. ხო და საღამოდ ეს სანამ
არ დამთავრდებოდა სულ გარეთ ვერ გამოვდიოდით ახლა წარმოიდგინე ხო აზია ლაპარაკი ხო და რაღაც იძახენ რომ არაზიანებს ჯერ ესეთი კანონის დარღვევა ყველაფერს თავი დავანებოთ კანონის დარღვა იმიტომ რომ ზუსტად გამსახურდიას დროს კანონით ესე ანუ უზენაესმა მანაკვე კანონმდებელმა მიიღო გადაწყვეტილება მაშინდელმა პარლამენტმა და გაუქმდა იქ პოლიგონი იქ ზარისკაცის შესვლა არ შეიძლება არანაირი წვრთნის ჩატარება არ შეიძლება ანუ იქ ძამადაკეთებს ყველა დამნაშავეა კანონის წინაშე ხო და არათუმად პასუხს არ თხოვენ პირიქით ამ დაბეჯითებით იმეორებენ რომ არაფერს არ აზიანებს ასე იძახდა ყველა გენერალი რუსი ხო გეუნებთ ახლა რაც ხო და კი ბატონო მაგას შევწირე მთელი სიჭამოკე და სხვა შეიძლება მე რე ეგ მოხდა შევანაძის დროსაც შეიყვანა მაშინ ვარდიკო ნადიბაიძის დროს მაგრამ როგორც კი დანიშნეს დავით თევზაძე ამას ვერ დაუკარგავ მაშინ დანიშნეს თანდათან აი მეორე დღესვე გამოიყვანა ჯარი ამას ვერასდროს ვერ დაუვიწყებ მეორე დღესვე ეს არაფერი პრობლემა და მანამდე აი სანამ ეს მოხდებოდა აი რეებს არ გვიყვებოდნენ რომ ისეთი აუცილებელი ნუ სხვა გზა არა გვაქვს და თუმცა არანაირი პრობლემა არა მეორე დღესვე გამოიყვანეს იმიტომ რომ ჩათვალა იმ რა ქვია მინისტრმა თავდაცვის ჩათვალა რომ გარეჯის გადარჩენა არ უფრო მნიშვნელოვანი ხო ვიდრე და ეხა სადაც არის ესე სხვა შორს იმ ხარეს რა იქ არის ნათლისმცემლის მონასტერი სადაც მოღვაწეობდა სხვა შორს სულხან საბა ორბელიანი სადაც დავით აღმაშენებლის ფრესკა იყო და ეს არის მართლა უნიკალური მონასტერი და ეს არის ყველაზე მეტი საშუალო მას მოკრება ალბათ რა თუ იქით მხარეთ არის ეს ისა რა ქვია და ანუ ის ყველა ვარჩი ეს არის ისეთი ქანები რომ ნებისმიერ ვიბრაცია მოქმედებს რა ეს არის ხო უნიკალური კომპლექსია რა ეხლა ჩვენ ისედაც ძალიან დიდი შანსია რომ რაღაცა პერიოდის მერე სერიოზულად დაზიანდეს ისედაც ხო გესმის ეხლა ჩვენ თუ საკუთარი კულტურის დანგრევას შეუწყეთ ხელი ნუ კარგად არის ჩვენ ისეთ აი დათო მაშინ ეს იყო ის თემა რის გამოს ხო მაგას ვიძახე აი თამა რამის თქმა უნდა ხელავდნენ და განიცდიდნენ და ეხა ხომ არ არის გამოწვეული ამ სტუდენტების ცოტა ინდიფერენტული დამოკიდებულება რაღაც კონკრეტული საკითხების მიმართ რომ მათი აზრით ეს არის პოლიტიკასთან დაკავშირებული და პოლიტიკა ხო ცუდია და არ უნდა ჩაერიონ პოლიტიკაში. ხაშე თამარ აი გეტყვი აბსოლუტურად გუშფეთ პოლიტიკა რო ცუდია ეს მე მგონია ზუსტად ცუდი პოლიტიკოსების მიერ მოგონილი მითია. დალაი ლამას აქვს აი თენზინ გაცო ძალიან მაგარი ფრაზა რომ ამასო ის ადამიანები იგონებენო ვისაც სურს თავისი ცუდი და უარყოფითი გაამართლოს პოლიტიკაში ყოფნითო. თორე თუ შენ მოგინდება რომ პოლიტიკა იყოს კარგი, რასაკვირველია ხა შენ თუ გუძფელი ხარ, შენ თუ სუფთა ხარ, ის პოლიტიკაც კარგი გახდება ბუნებრივად და არ დაგჭირდება საკუთარი ცუდის დაბრალება პოლიტიკისთვის. ეს ხშირად ესეა ეგეთი პოლიტიკაში ეს ხდება. ხო, ასე ხდება ხოლმე, ხო, ხშირად ეს არ არის პირველი შემთხვევა და. Ну, ახლა რა შეიძლება დამოკიდებულებას თქვა თუ ახალი თაობისთვის ეს არის ერთის ხო მომწონს ეს, რომ თუ არ უნდა თქვა ისა პოლიტიკა ანუ მარტივად რო თქვა თუ არ უნდა თუ არ აქვს კარიერისტული ისეთი კარიერისტული უარყოფითად კარიერიზმს კარგი გაგებაცა აქვს დასავლეთში სხვა გაგება აქვს და არანაირი უარყოფით გაგება არ არსებობს კარიერიზმის პირიქით თვლიან რომ ადამიანი უნდა იყოს კარიერისტი ანუ შექმნას თავში კარიერა ისწავლოს გაგება მიიღოს დაგეგმოს დაოჯახდეს სამუშაო მოძებნოს და ასე შემდეგ ე ამას ეძახიან ჩვენთან საბჭოური ინერციით სხვა გაგება აქვს და აი სხვა და ცუდი გაგებით თუ არ უნდათ რომ პოლიტიკაში ან ხელისუფლებაში მოხდნენ აიწყონ ცხოვრება ასეთი რაღაც პრიმიტიული ხო იმის რა ქვია ძალიან ახალგაზრდა მე მინახავს ასეთი სტუდენტის ეს რა ქვია აი სტუდენტურ ასაკში არა ჯინსებში არამედ აი რაღაც უცნაურ კოსტუმში ჰასკუში ხო და აი ძალიან გამკვირი ხო ახლა დღემდე არასოდეს არ მქონდა სხვა შარვალი ჯინსებისგანაც ესე ასე არ ვიცი ახლა ასეთი მდგომარეობაში ისა იყო სტუდენტი ანუ საკუთარ თავისუფლებაზე ასე ხელაღებით ასე ნებაყოფლობით თქვა უარ ეს ჩემთვის აი ძალიან უცხოა და ძალიან გაუგებარი და მიტომ ეს გაუგებარი ახლა რას კარგავ თავისუფლი სტუდენტი რო ხარ ყველა თავისუფალი ადამიანი ხარ ყველაზე მეტად რასაკვირი ხარ შენი კულტურა შენი თვითყოფადობა ბუნებრივია შენთვის უნდა იყოს ყველა იმიტომ რომ ვიღაცა სხვა შეიძლება რაღაცას ერიდება ხო რაღაცის გამო ხმას ვერ იღებს ასეთი ადამიანები ხო რამდენი გაჩნდა რამდენი ვნახე ბედაში ნამ 20 წლის ისა რა ქვია თუმცა გამართლება არ აქვს ჩემთვის მე მაგრამ ახსნა როგორი აქვს თორე გამართლება რა გამართლება რაც არ მოგწონს უნდა თქვა რომ არ მოგწონს დამთავრებული ამბობ ამას არანაირი გამართლება მაგრამ მეორე ხო აი მithumetes ახალი თაობის სტუდენტი მე არ მესმის რა ხა ეს ჩემთვის ამ ვერა უფრო პრაგმატულები არიან და ეს პრაგმატიზმია თუ კონფორმიზმია არა პრაგმატიზმ ასეც ასახად ვერ ვიტყვის კონფორმიზმია თუ მაგრამ პრაგმატიზმ მე ამაში ვერ ვხედავ რა აი მართლა ვერ ვხედავ რა იმიტომ რომ მე მგონია პრაგმა ჭკვიანი ადამიანი არის პრაგმატული და ჭკვიანი ადამიანისთვის საკუთარი წარსული საკუთარი ისტორია კულტურა არის ფასეულობა ის ფასეულობა რომელიც დასაცავად ყველგან ხდება ქუჩაში გამოსვლა თუ არა ნუ რაღაც პროტესტის გამოხატვა მაინც ყველგან ხვდები რომ ეს მათი ფასეულობა ეს ჩვენ გვაქვს ასეთი ილუზია ეს ჩვენ გონია რომ მარტო ჩვენ გვაქვს ტრადიციები წარსული კულტურა თვითმყოფადობა სხვას არ გააჩნია ეს არის საშინელი ტყუილი რომელსაც სულ გვინერგავენ
და ესპანეთი ხმე კაი კარგად ვიცი ესპანეთს მაგალითად დანარჩენი ევროპული სივრცეც იგივეა. ეს არის ზუსტად ის სივრცე, სადაც იმ ხალხმა, იმ ქვეყნებმა მოახერხეს ყველა იმ ფასეულობის, ყველა იმ ტრადიციის შენარჩუნება და შერწყმა თანამედროვე ღირებულებთან, რაც აუცილებელია თანამედროვე და დემოკრატიულ სახელმწიფოში. ამ სინთეზი მოხდა. ეს რეალური, ეს არ არის თეორია, ეს არის რეალობა, რომელიც არსებობს აგეთ ევროპაში. ეს ნამდვილად ასე მიტუმდა ესპანეთში. ხო გესმით და ამიტომ ეს შევამბობ, რომ შეიძლება პრაგმატიზმი, ეს არ არის პრაგმატიზმი. პრაგმატული ადამიანი, ვინც გონივრულად უყურებს თავის წარსულს, არა გაიდეალებულ ფორმებში, როგორც ჩვენაც ხშირად გვემართება და გონია რომ საკმარისია რომ 8 საუკუნის წინ მქონდა კარგი სახელმწიფო და გონია რომ ამითი შეგვიძლია ამ მითოლოგიაში ვიცხოვროთ და ვიცხოვროთ და ავტომატურად და ბუნებრივად მომავალს გაიგებთ, ეს არის ტყუილი. წარსული იმიტომ არის კარგი, რომ სწორი დასკვნები გამოგვეკეთა. 8 საუკუნის წინ კი მქონდა კარგი სახელმწიფო, მაგრამ იმის მერე იმდენი წარუმატებლობა ჰქონდა, რომ აუცილებლად ესეც უნდა გვახსოვდეს სულ და არა მხოლოდ თქვათ თამარ მეფის ეპოქა ან დავით აღმაშენებელი. ხო გესმის ასე? იმიტომ რომ თუ არასწორად იყენებ წარსულის მაგალითებს, რასაკვირველია ვერც აწყოს ხმნი და ვერც მომავალს. ბუნებრივი ამას გულისხმობდა სულ ილია ჭავჭავაძე. ზუსტად ამას გულისხმობდა და არა ასე მარტო სამღიზულებს არ გულისხმობდა. და რა ქვია, ყანწებს. ჩვენთვის წარსული მხოლოდ წარსულის გამოცნობა, მხოლოდ ეტევა იმაში რა ქვია, სამღიზულებში გესმის და არა რეალობაში, და არა პრაგმატიზმში, და არა ჩვენს ცხოვრებაში, და არა აშენებაში, ჩვენს მოქალაქეობრივ პოზიციებში. ამაში ვერ ვატებ. ხო გესმის ასე? ხო და ამიტომ ეს არ გონია, ეს არ არის პრაგმატიზმი. პრაგმატიკული ადამიანები ასეთები არ არიან პირიქით. ეს არის უბრალოდ ადამიანები, რომლებიც გაურბიან პასუხისგებლობას. ადამიანები, რომელსაც ეშინიათ თავისუფლების. თავისუფლება მართლა რთულია, მაგრამ არის უტკბილესი თამარი. და ადამიანები ამას ძირითადად ნაწილი გაურბს. მითუმეტეს იმ ქვეყანაში, როგორიც ჩვენ ვართ, სადაც მთელი 200 წლის მანძილზე დანარჩენ გამოცდილებას თავი დავანებოთ, 200 წლის მანძილზე ჩვენ არ გქონდა ბოლო მაგალითს ვამბობ, საკუთარი სახელმწიფო ევრო. ანუ ჩვენ არ გქონდა, ჩვენ დაკარგული გქონდა და მე უფრო დავყარგე სამშობლო პერიოდში მითუმეტეს ის უნარჩვევები, რომელიც მოქალაქეს ჭირდება, რომ სახელმწიფოს წევრი იყოს სრულფასოვანი, რომ პასუხისგებელი ამ სახელმწიფოში მიმდინარე პროცესებზე თვითონაც ისევე იყოს, როგორც ხელისუფლება. ჩვენ ხო პირიქით ვართ, ამას მივეჩვიოთ, რომ ვიღაცას ვტენით და ვიღაცა გვინდა რა, სუვიძახით, ხო ახალ ბელაც ვეძებთ რა. იმას კი არ ვფიქრობთ რა, კაცო, მე ვიყო პასუხისგებელი, ხო გესმის ასე? ის ცოტნე დადიანის მაგალითი მხოლოდ იმ ეპოქაში იყო და სულ კონკრეტულ შემთხვევაში მნიშვნელოვანი, რომ მან აიღო თავის თავზე სხვების გადარჩენა. ჩვენ ამდენი საუკუნის მერე ეს სულ სხვა ეპოქაა. ილია ჭავჭავაძე ამას ამბობდა, რომ დავანებოთ მაგას თავი, რომ ვიღაცა მოვა, ჩვენს მაგრივია თავს წაისვას, დაწობა და ისევ გადარჩებით ჩვენ. ეს უნდა დავივიწყოთ. უნდა ჩავთვალოთ, რომ ჩვენ ვართ პასუხისგებლები ნებისმიერ ჩვენთაგანი. რომ სხვანაირად თანამედროვე სახელმწიფო არ შენდება. მხოლოდ სხვა სახელმწიფო კი შენდება. იქ ვიღაც პასუხისგებელი. ასეთები არის ახლა სამყაროში, მაგრამ ეგეთი მე არ მინდა რა. მე ჩემთვის ევროპა არის სახლი. თამარ, აი სახლში მინდა რომ დაუბრუნდე რა, რომ ხან რომელი იმპერია გვიშლიდა ხელს, რომ აი ეს ჯებირები გაგვერგვია და იქ დაუბრუნდა. მართლა იმ ცივილიზაციის ნაწილი ვართ ჩვენ რა, იბერიული ცივილიზაციის, რომელთანაც კონტაქტი აღარ აქვს, ხო გესმის ასე? ამიტომ მინდა სხვათა შორის რომ სახელი თუ კი დროშა აღვადგინეთ, სახელიც აღვადგინოთ რა. ყველას ეგიმება, ასე შენ სამით ამას მომიძახო. არა, ანუ იბერეთ დაბერქვა. რა საკურველია? იმიტომ რომ წარმოვიდგინე აფხაზებისთვის, არა მხოლოდ აფხაზებისთვის, სხვათა შორის, არა მხოლოდ ოსებისთვის, სხვა კუთხეებისთვის კიც არ მინდა ეხლა ამაზე ჯერჯერობით ლაპარაკი, იმიტომ ისაც ეშინია ხალხს ვაკვირდები, რომ გული უსკდება, რომ რაღაცა ისეც ხო. ეს სხვა მესიჯია, შენს ისტორიულ სახელს აღადგენ. ჩვენ ხო საქართველოს გვიან ძალიან გვიან დავირქვით. ძალიან გვიან. ჩვენ ვართ იბერიელები, იმ ცივილიზაციის ნაწილი, ერთადერთი სახელმწიფო ჩვენ გვაქვს იბერიელებს შორის. დანარჩენებს, ხო, დანარჩენებს მხოლოდ რაღაც კუნძულები და ფრაგმენტულად რაღაც ნაფლეთები შერჩათ აი ცივილიზაციები. ჩვენ საქ მარტო ჩვენ ვართ სინამდვილეში. სინამდვილეში ევროპელებს შორის ვიძახთ. მარტო ჩვენ გვაქვს სახელმწიფო, ჩვენ არ გვიყვება. ესა ძალიან აბსურდია. ის ვინც შექმნა მე ევროკავშირი, ისინი არ არიან ევროპელები სინამდვილეში. ეს არის სხვა ეთნოსი, რომელიც მოუვიდა და იმ ევროპულ იბერიულ ცივილიზაციას დაეპატრონა. ხო გესმის რა ვთქვი? მათი გახდა და ჩვენ გარეთ დავრჩინდა და ისინი კი არიან იქ ტკბილად და გემრიელად. ხო მაგაში მარტო ჩვენ გვაქვს სახელმწიფო, ბასკებს სახელმწიფო არ აქვს. სხვა სახელმწიფოს ნაწილია. როგორც კორსიკელებს თქვა, აი სარდინიელებს მარტო სიმღერები დარჩათ. ცეკვები და სიმღერები. სახელმწიფო არავის არ. ჩვენ აღვადგინეთ დამოუკიდებელ სახელმწიფო. რატო არ აღვადგინოთ ჩვენი ისტორიული სახელი? ხო გესმით? მეგრელიც იბერიელია სხვათა შორის. ქართლელიც, კახელიც, რა ქვია, აფხაზიც სხვათა შორის და ჩინოთ კავკასიელიც. ანუ ჩვენ შეგვიძლია დამოუდროულოს შენ თელ სამყარო შეგიძლია ყოველ წელს ტარდება თამარ იბერიელების კონგრესი. ხან რომელ ქვეყანაში, ხან რომელ ქვეყანაში და არასოდეს ქართულებს იქ არ იწვევენ, იმიტომ არც კი იცინა რომ ჩვენ ვართ იბერიელები. ხო გესმის რა ვთქვი? ანუ ჩვენ შეგვიძლია ამ ერთი ნაბიჯით იმდენი ისა რა ქვია ის მოუტანოთ საკუთარ თავს, თავიდან შეგვიძლია ცხოვრება დავიწყოთ. ანუ როგორ თავი? აი დაუბრუნდეთ ყველაზე
ნიშნულოვანი ისტორიას რა. ყველაზე მაგარი. დაუბრუნდით ჩვენ სახს, ხო, სახს დაუბრუნდით. დაუბრუნდით ჩვენ სახს, ხო, და. მინდა რომ ეს ისა, რა ქვია, ეს სახელის დაუბრუნოთ რა. იცოდე კოპის მოაგვარებს. კი, რატო არა ხა, ამაზე რატო არ შეიძლება ლაპარაკი? კი, რა საკუთრივია ხა, ეს ჩვენ ხო ესეთი ხალხი ვართ, ისა თამარ, ზედაპირულად სწავლობთ იმ საკუთარ ისტორიასაც კი. სხვა ხალხის როგორ შევისწავლეთ, საკუთარ ისტორიასაც არ სწავლობთ. იმ საკუთარ ისტორიაში გარკვევით თარი, ისა წყაროები, როდის რომ ჩვენ საქართველოს გავხდით ძალიან გვიან, თვითონ ეს ტერმინი ხო ძალიან გვიანდელი. ძალიან გვიანდელი. ჩვენ იბერიელები ვართ, კაცო, არა მარტო ჩვენ. და რატო არ გამოვიყენოთ ეს უნიკალური შანსი? რატო არ აღვადგინოთ ეს, ისა, რა ქვია, ჩვენი სახელი ისტორიული და რაც ვართ სინამდვილეში. გესმის და? რატომაც არ? და ამ შემთხვევაში არც შეიძლება აფხაზაც ნაკლებად შეეშინდეს, რომ აქ ქართულებთან კი არა საქმე. იბერიელებთან. კი, ეს იბერიელების სახელმწიფო შეიძლება იყოს ეს. ამ ეს ისეთი ის არის, რა ქვია, მესიჯი მარტივად თქო თქვენ და გასაგებად, რომ აი ეხლა შეიძლება არც კი მინდა ამის ყველაფრის ამ წუთისთვის თქმა, რა პოზიტივები მოყვება რა, მაგრამ აი დარწმუნებული ვარ, ხო იცი, ინტუიცია რა მაგარია, აი დარწმუნებული ვარ ესეთი რამები შეგვიძლია დავიბრუნოთ. ძალიან დიდი მადლობა, დათო, დიდი მადლობა თქვენ უყურებით გადაცემას ჩვენ. მე თამარ ჩიქოვანი ვარ, დათო ტურაშვილი იყო დღეს ჩემი სტუმარი, ზუსტად ერთი კვირით გამშთობებით.